Regulacija bi meta tëmëzimia, da, praktikulat që e leba itko asrom normaluri funksionerebistuis, teatris mogoleo baracaris, anu spektaklevis tamashi, da, gadoceba imagan mkhatruli donis, omizat që anë kanë pakurebe luka miqe ulia, ez dalian zneliat, am pirobepsi. Tumsa aris o ramodeni me spektakli, romesa që anë tulit rom që e leba tamashi, ez aris o ori sami spektakli, Ასე აფასებს ლადო მესხიშვილი სახელობის ქუთაისის სახელმწიფო დრამატული თეატრის დირექტორი სულხან გოგოლაშვილი იმ რეკომენდაციებს, რომლებიც ჯანდაცვის სამინისტრომ თეატრებს მუშაობისთვის დაუწესა. სპექტაკლების, კონცერტებისა და სხვა სახის ღონისძიებების ხანგრძლივობა არ უნდა აღემატებოდეს 3 საათს. Ამასთან თეატრალური წარმოდგენა უნდა ჩატარდეს ერთ მოქმედებად ანტრაქტის გარეშე. Შიდა სივრცეში ადმინისტრაციებმა 5 კვადრატ ul metrze ერთი ადამიანის დაშვება უნდა უზრუნველყონ და სივრცე ისე უნდა მონიშნონ რომ არ მოხდეს ადამიანების კონცენტრაცია. Ამასთან დახურულ სივრცეში სტუმრები მხოლოდ ნიღბებით დაიშვებიან. Ცვლილებებია სარეპეტიციო და სხვა შემოქმედებითი საქმიანობისათვის გასატარებელი ღონისძიებებისა და მისი გამართვის მოსამზადებელ სამუშაოებში. Ასეთია ვრცელი რეკომენდაციების მოკლე შეჯამება. Sulhan Gogolashvilis ganmartebit repetitsiebi ukve daqebulia. Isini monospektaklze mushaobe, tumtsa rodis gaixneba teatri matsvis utsnobia. Savaldebuloa testireba COVID-zets, rats mat usaptkhot mushaobis shesatsdeblobas missems. Gogolashvilma im ფინანსურ ზარალზეც ისაუბრა, რაც თეატრმა უკვე მიიღო და მიიღებს ახალი რეგულაციების შედეგად. Ერთან ეტევა 8-ს ერთი ადამიანი, მაგრამ რეგულაციების შედეგად albat davate tasormozdati, nu ai saugetezul și mtho și o răscați. Sunt să albat vea. Ur, în regulație, mi-a trebuit cu meci, iar tia da mie, unde da sua, sora nu se va liara. Dar am ucis teatru să bevri, să arte și ori să gastrole vida, gegme bicea goșala, sunt cu შემოსავლები, რომელიც დამყარებული იყო ჩვენ შიდა გასტროლებზე და ასე ვთქვათ, დაკეთდებოდა უაღრავი სპექტაკლის დამხმარე თანხები იყო, ჯერჯერობით პრაქტიკულად გაჩერებულები ვართ. თეატრს ძალიან დაარტყა ამ ყველაფერმა, ძალიან. Ჩვენ პროდუქტები, ჩვენ ცოტა უფრო მაღალი ხარისხოვანი პროდუქტი ვართ და ჩვენთვის მთავარი იდეოლოგია და არა თანხა. ჩვენ ალბათ ეხლა ივლისში გეგმავთ ერთ პროექტს, რომელიც აი ეხლა მიდის დამუშავება და ალბათ მაინც ქუთაისელ მაყურებელს სეზონის დახურვას შევთავაზებ, თქო ძალიან უცნაური ფორმით, არა დარბაში და არამედ ალბათ გარე სივრცეს გამოვიყენებთ ამისათვის. თუმცა ჯერჯერობით დამუშავების პროცესშია და ნუ მალე გაიგებს ამის შესახებ ჩვენი მსმენელიც და მაყურებელიც და ჩვენი თანაქალაქელებიც. Მოლოდინი გვაქვს, როგორც აი мама რომ შულს ელოდება და მეუღლე რომ სამშობიაროში ყავს, აი ისეთი, იმიტომ რომ გვერდსული გვაქვს როდის ვიდავდგებით სცენაზე. მაყურებლის იმედი გააქვთ? მოვა თქვენი ერთგული მაყურებელი. ძალიან გვიჭირს, იმიტომ გვირეკავენ უნდათ, მაგრამ შიში არსებობს, მაგრამ ნუ რა ვქნათ, უნდა დავძლიოთ და უნდა გადავლახოთ ეს ყველაფერი, როგორღაც ჩვენც უნდა ჩაუნერგოთ მათ ისეთი ასე ვთქვათ, საშუალებებით თავში რა ფსიქოლოგიურადაც უნდა გააკეთოთ და სწორად და არა რაიმე ისეთი ცუდ ნოტაზე არ მინდა დავამთავრო ეს ყველაფერი და მოვიზიდოთ როგორღაც იქნებ და ნუ ახლა 440 ადგილია ზიანა თეატრში. Ну, албат ეს შუაზე უნდა გაიყოს რა. Албат 200 კაცამდე უნდა ეწევა. Ам შეიძლება უფრო ნაკლები. Ну, ნახოთ რა, ეს ეს ყველაფერი დასაწნელია, განსხვავდება და ამაზე მუშაობთ ახლა, რომ ეს დავაძინოთ ყველაფერი და გახსნისათვის ემზადებიან ქუთაისის ოპერის თეატრში, თუმცა როდის უცნობია. თეატრის დირიჟორის რეზო ჯავახიშვილის თქმით, ისინი რეპეტიციების დაწყებას ივლისიდან გეგმავენ. ჩვენი ბიუჯეტი არის სახელფასო ბიუჯეტი, ასევე გვაქვს გრანტები, რომლებსაც უბრალოდ პროგრამული დაფინანსება, რომლითაც გვეხმარება ადგილობრივი თვითმმართველობა და ასევე სამინისტრო.
Nu ești paraferi, tațelini, kegmiuri, harjiari, magram, mi se mosava, le rastia sa, dar bazidan, etadetie sa, ricioeni. Tu ki sa concertul activ, oba, arikna, ratam, da, ti ești mosava, le arikna, ba, da, italian, da, da, da. Realoba, ti mi dobro, mi harce birom, le bi taci, de batun, da, sim, o la regulații, da, soas. Este ce măsavle vidam da ikhnes, gadaxtilida tu shemosavali arikna, ra avici ragasa shemdeg sva resursebis mozieba moglicers, imitor ekha chven ro tkva art ekha simartle gamkhelili sjobs ro ekha chveni biletis pasi ar aris iseti magali, ro chven ragats davaketsi amadze gatva, ro chven spektakle saushet tunda tkhovnze da es chven ragats bolosalu shemosavat mochten. Amitom am ახალ რეალობამ გამოიწვია რაღაცა საფიქრების ძალიან ბევრი შესაძლებლობა მოხდა და უნდა ვიპოვოთ გამოსავალი რომ თეატრი დარჩეს აქტუალური განსაკუთრებით ოპერის თეატრი უფრო პარიზზე ორიენტირებული იმიტომ რომ ყველაფერი შეზღუდულია და ზუსტად ის დრო არის რომ ჩვენ უნდა გამოვიყენოთ ეს დრო იმისათვის თუ კი ტურისტები შემოვლენ ნამდვილად საცად და ოპერის თეატრი ნამდვილად საერთაშორისო ენით საუბრობს და ყველაფერი მონატრებულია თავის ქვეყანაში ასადეთ ტაქსიობა არ არის და ისო გამოვიყენოთ ძალიან თვითცეზეც ფიქრობ თუ კი გვექნება ხარდაჭერა ვთქვათ ადგილობრივი ბიზნესმენებისგან რომ იახსენებს შეგვიძლია გამოვიდეთ რაღაც ვაჩვენოთ კონცერტის სახით და ძალიან ბევრი იდეა გვაქვს მაგრამ ამ ყველაფრის კონკრეტიკას რა თქმა უნდა მოგაცდით მოგვიანებით როდესაც გავლილით ეფირებას მთელი თეატრი და უფრო მიცნობით გათმოხნაში რომ საყოველთაოდ დაყვარელ მსმენელს და მაყურებელს ივლისიდან გვაქვს რეკომენდაცია ესეთი ანუ დოკუმენტში წერია რომ 6 ივლისიდან ჩვენ შევძლებთ უკვე თუ კი მოსამზადებელი ეს ყველაფერი რაც ვახსენე რაც არის მოცემული ჯანმოს რეკომენდაციებში ამ ყველაფრის შეძენის შემდეგ უკვე გავაკეთებ ანრის და 1000 კაცი პირველ ეტაპზე შემიტრიბები და არის ესეთი პრაქტიკა თეატრში ჯგუფური რეპეტიცია ქვია ანუ შეიკრიბება პატარა ჯგუფები მუსიკოსების და დავიწყებთ ახალი მასალის შესწავლა შემდეგ უკვე როდესაც ტესტირება ჩავიტარდება, შემდეგ ვისფიქრებთ უკვე რომ ერთმოქმედებიანი ოპერა გავუშვათ და რეგულაციები გატარდება მხოლოდ და მხოლოდ აი დისტანციური რეგულაცია რასაც ქვია იქნება მხოლოდ მაყურებლებთან. და ამ ყველაფერს გავაკეთებთ სამების შეფიქრით ან რაღაცა ნიშნების დალაგებით და ეს იქნება ძალიან მკაცრად დასრულებული ყველაფერი. Distanții dați-o problemurie togine bistiatristui sați acuque șezgudului partiz gamă problema chide vă promt suavet dgas. Distanții este oasă adrițitare ce ta problemă care este cu quadratul metru ze eti mature belu unda caldes. Ce ta țarmă e din ea să randeni dar bazi, randeni agotru, randeni mature belu unda mi vivoți. Eu dar mă gândesc că am din nacle bobare, supe, asormuz dat, atilian. Dar va și maximum cum îmi vine să dat, o dat, va pune pe un stomet și era. Acum este knis mi-o are problema, rau de un obis cu asta zis, tu adre va tare, dau șot, s-a șau, sau spectac, se pun la recea tardes, e psi spectacul, dar mă gândesc că iată, am așez lemn pe iată, Adamian este resurs, am dat să ce să facă. Ați rău, ფაქტიურად შემოსავალზე აღარ უნდა ვიფიქროთ. მერე თეჯირში 2 მეტრი დაშორება უნდა იყოს თეჯირში და თეჯირი გიიცი ჩვენ 3-4-ზე არის, უბედი არ არის. მსახიობებს მონაწილეებს შორის და პრაქტიკულად ის რეპერტუარიც რომელიც იყო ამ რეგულაციის თვალსაზრისით ფაქტიურად გაჭირდება. Unde gada i se dusta, ahali unde gata, ali se ne muli clasu, ahali da i gasi se ti, zada si ne pa. Dar am ține monacile, ține reau de nobit, nu, asta regulație, mi-e o țină adu și troaș. Și el va da guajarim, da, nu, imediat am da guajarim, eu sunt magram. Și el mai sunt da gava că tot is rațaris, să i se da canon. Da, gasta sa pirept mai sa am pe la prista mi-u hedat.
გახსნას როგორ არ ვაპირებთ, ახლა კარების დაკეთვას ნამდვილად არ ვაპირებთ, უბრალოდ ჯერ ამას გადაწყობა უნდა და ამ გადაწყობას დრო უნდა. ასე რომ ამ სეზონში მე დარწმუნებული ვარ, ახლა აგვისტოში უკვე მშობლებაში გავდივართ. Მუშაობს, ვერ მუშაობს, სკოლები არა, არც ის ვიცი სკოლებში რა რეგულაციები იქნება, როგორ იქნება, როგორ მიგვიდებენ, წარმოიდგინეთ ახლა მაყურებელი, რომელიც მოდიოდა და ჩვენ ვამატებდით სპექტაკლს ამ პანდემიის გამომდინარე, უკვე დაშინებული, შეშინებული, ვიც დაფიქრებული, როგორ იქნება ჩვენი ურთიერთობები სკოლებთან, ბაღებთან, არ ვიცი. თეატრი მზადებაში არის, ვიდის მზადება, ამას ყველაფერს მაქსიმალურად დავიცავთ, მაგრამ ის, რაც შემოსავალი ჰქონდა, რაც იყო, რაც ჭირდება თეატრს შემოსავლის პასანდისით სამწუხაროდ, ეს ყველაფერი ეხლა არის გადარჩენის პერიოდი და არა განვითარების.